გიოცავთ დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ ახალი ლამაზი ინფრასტრუქტურა შემატა სამეგრელოს. Да, მე მინდა მადლობა უთხრა თითოეულ არქივარიუსს. ძალიან ბევრი წლის მანძილზე სახიფათო პირობებში ინახებოდა სამეგრელოს დოკუმენტური მეხსიერება. Документуры мексиерება იქნება ეს სოციალური ცხოვრება, ეკონომიკური ცხოვრება, კულტურული ცხოვრება. ეს ინფრასტრუქტურა, რომელიც არის ნათელი და თანამედროვე სამეგრელოს რეგიონულ დოკუმენტურ მეხსიერებას ეყოფა კიდევ 20-30 წელიწადი.